ყველანი იცით, ფულს ჩამოვატანთ და კარგი ქვეყანას აშენებთ, ის ირანელის ქვეყანას აშენებთ. ადრე და მტერი შემოდიოდა ხმალით, ვენახს ნავენახად, ქალაქს ნაქალაქად, დღეს აშენებს შენთვის არ აშენებს, თავისთვის აშენებს. მაგიტო რომ ირანელებს ჩვენ დაველაპარაკებით, იმ აზრზე ერიან, რომ ადრე დაო თბილისიო საქართველო ჩვენ იყო, დღესაც უნდა დაგვიბრუნდო. 190 წლის ადრე დო ერთი რაღაცა დავწერეთო და დღეს დამთავრდისიო, ის უნდა დავაბრუნოთ. ისი ჩამოდის იქ ფულს ხარჯავს, მაგიტო რომ ეგაო ჩვენიაო საქართველო, ჩვენი კუთხე იყო. ტურისტი კარგია, მაგრამ ის ეგრე რომ ხედავს საქართველოს, ეგრე რომ ქართველებზე იქცევის, ის არის რომ ცუდია ირანელის, მაგიტო ვამბობ რომ შენ მიწას რომ იყიდი, ის მიწას პატრონია და შენ იმის მუშა, ის სადოვრის პატრონია და შენ პიროტყე დაგვრჩება კაცში. ისი რომ შეიქნა ფული და ფულიანი ჩაიქნა და საზოვარი მოძავსდა და თავისი ჩაიქნა, შენ ხვალე გეტყვის ეგ სოფელშიო 10 ჰექტარშიო 7 ჰექტარი ჩვენიაო და ჩვენ უნდა კანონი დავატყოთ. შენ ქართველი ხარ, ეკაც საქართველოში მე ზალი მიჭირაო. საზოვარი ჩემიაო, შენ რაზე მეუბნები? ფულიან კაცს წესს ღა ვეღარ ასწავლი, ისი თავის გზას წავა, ის ღა შენ გასწავლი, ზალს ის დაიჭერს. იმის ამბებზე ვლაპარაკობ, თორემ ტურისტი კარგია, ყველანი ვიცი ტურისტი კარგია, 1 მილიონი იაპონის ხალხი ჩამოვიდეს საქართველოში, ერთ ირანელს უდრის. მაგიტო რომ ირანელი ვერ მოისმენს. აქ რო ზის, მეო რატომ მე მერი არ დავატყო, მერი ჩვენგან არ იყოს, ჩვენ რატო დეპუტატი არ ყოვსო, რატო რა ვერ მოისმენავს, რაღაცას პოლიტიკას ათამაშებს და გააფუჭებს საქმეს. მაგიტო რომ ჩვენი ადრინდელამდინაც გვინახავს, სადაც არაბებში ჩამოხადეს, არაბებში ნაცა დღეს ჩხუბია, რატო ესენი ორ ჯგუფი გოკეთავთ, ერთი თავინთი ხარა, ერთი სხვი ხარა. ერთი რომ უცავს ამერიკას, ერთი უცავს ემანთა და მუდამ ჩხუბი იქნება. მაგას ვღელავთ, ძალიან ვღელავთ მაგაზე. ჩვენი ქვეყანა არის, შეიძლება მე არასდროს საქართველოში არ ვიცხოვრო, მაგრამ ეს მიზეზი არ არის, რომ საქართველო არ წამდეს და არ ავხედავდე აბა რა ხდება. ამბები მთავარია ჩვენთვის, ჩვენი ხალხი უნდა იქა ძლიერი იყოს და მუდამ საქმეს პატრონი. კი, ტურისტი ჩამოვიდეს, ფული ჩამოიტანოს, იქ დახარჯოს, ყველაფერი ქირაზე ქონდეს. კაცს ვიცნობთ, რომ 40 წელი აქ კუვეითში ცხოვრობ, მაგრამ ჯერ ბინა გაქირავებული აქვს. ეგ სყიდულობა და გასყიდვა არ არის კარგი. მამულის პატრონი შაქმნა, ის ცუდია. გაქირავე, მოვიდეს ქარხანა აშენოს, ქართველი მუშა ამუშავოს, ფული მისცეს, აიღოს თანხა და რა დღა უნდა ის მოქალაქე რატო არის? ის მიწას ყიდვა რატო აძლევს? ის ცუდია. ეხლა უკვე შემოიღეს კანონი. დიახ, და ვილაპარაკეთ ქალბატონოსთან და მითხრა რომ ახალი კანონი მოდის, ახალი თავრობა მომოდისო, იცლებაო პრეზიდენტი რაღაცები. ხო, უკვე არ აძლევენ უფლებას. და იმედი გვაქვს, რომ ჩვენი ხალხი არის ჩვენი ხალხი, კაი ხალხია და ერთ კუთხე კარგი ჩაივარდნიათ ქართველებს, რომ მაისენონ იქიდან რომ დავრჩეთ საქართველო, არა ადგილი ქართველისთვის კარგი საქართველოსავით არ იქნება. იმას ხელთ ნუ გაიგდებინებთ. არსად ვერ მოისენებთ ეგრე რომ საქართველოში. სამოთხეა საქართველოში. კი, როგორ არა. კეთილი ხალხი ერთად შემოყრილი და ცუდი ხალხს შუაზე ნუ ჩაისვენ. სწორია. აი. აქედან უფრო ჩანს ვიდრე.